ისლამისტური სახელმწიფო ამერიკისათვის უდიდეს საფრთხეს წარმოადგენს. ამის შესახებ განცხადებას ამერიკის თავდაცვის მდივანი ჩაკ ჰეიგელი აკეთებს. მისი თქმით, პენტაგონის მიერ განხორციელებულმა საჰაერო დარტყმებმა ექსტრემისტული დაჯგუფება დაასუსტა. ჰეიგელის განცხადებით ამერიკელი ჟურნალისტის ჯეიმს ფოულის სიკვდილით დასჯის გამოძიებას აწარმოებს. ვაშინგტონის ინფორმაციით, ამერიკის სამხედრო მისიამ სადა სირიაში გატასებული ჟურნალისტების ტყვეობიდან დახსნა, თუმცა ოპერაცია უშედეგოდ დასრულდა. ამერიკის შეერთებული შტატები და საერთაშორისო საზოგადოება გააძლიერებს ერაყის დახმარებას. ჩვენ ყველას კარგად გვესმის არსებული გამოწვევები. ჩვენ გრძელვადიანი სტრატეგია გვაქვს ტერორისტების წინააღმდეგ. ისლამისტური სახელმწიფოსგან ახალი საფრთხეებია მოსალოდნელი. პრეზიდენტმა ობამამ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალები ჩართულები იქნებიან პროცესში. ჩვენი ამოცანაა დავიცვათ ამერიკის მოქალაქეები, ამოუჩინოთ მხარდაჭერა ერაყის ტერორისტების წინააღმდეგ ბრძოლაში და საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად მოვაგვაროთ ჰუმანიტარული კრიზისი.